მოსაცდელში დები, ანანო და ელენე მრელაშვილები უწდიან თავის რიგს. ამ თამაშის დებიო? მე ვარ ფოკუს ფოკუსნიკი ელენე. მე ფერია ანანო. მე ჩემი მეგობარი გავაკრე, ესე დავაქნიე და გაქრდა. აბრაკადაბრაკაბრაკადაბრაკაბუ! გაფუტებული ესე. არა, ეს გაფუტებული. კი, არა, კი, არა, კი, არა. არა. აბა, ეხლა მე გაგაბრაზებული. შეიძლება მასაკაპოსებულია ეს სახე. ადარი ფერიები, უკვე თქვენი გამოსვლის დროა. ანუ ჯადოსნური სიტყვები არსებობს, რითიც აქრობდა ჩვენ რა არს მოგყვება. ბებიდი ბაბიდი ბებიდი ბაბიდი ბუ. ბებიდი ბაბიდი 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 ბუ. ხარ შემეშალა რამე. რა ლამაზი გოგოები ხართ და ვინა ხართ? მე ელენე მრელაშვილი ვარ 7 წლის. მე ანანო მრელაშვილი 5 წლის. და რა უნდა ქნათ ლამაზებო? ფოკუს მოკუზები. აბა მე გააკეთეთ. ფოკუს მოკუზები. Gangnam Style. Open Gangnam Style. კარგად შეგვავეთ ა ხენზე ესეთი ლამაზები, ესეთი ნიჭიერები, ესეთი მხიარულები, ესეთი არაჩვეულებრივები წარმოვიდგენია რა უტანლები იქნებით სახლში. საოცარი ორი გოგო ნახარ, საოცარი სტრედი შეგეშინდა ხო ცოტა? კი, ხო, გეტყობოდა. ბავშვებო, ძალიან მაგრები ხართ. მინდა რომ ფინალში აუცილებლად გიხილოთ კიდევ უფრო მაგარი ფოკუსებით. მადლობა. ფოკუს მოკუსებით უბრალოდ. აი თუ არ გაიგეთეს ფოკუს მოკუსებით, ხო მოგაწონეს თავი, ხო შეგაყარეს თავი. ანანო და ელენე, მე მგონია რომ ვინც ამ სცენაზე გამოსულა ყველაზე ლამაზი და ხალისიანი გოგოები თქვენ ხართ. აჩა! მადლობა. ნიკა, გასულ. მე მეუბნები კი. მე ვამბობთ. რა თქმა უნდა კი. მე გაქვს 4 კი და გადასული ხარ შემდეგ ტურში. და ხანდის. ის გასაყარებია და თელებიან როცა ყოლია. ამაგარი იყავი შენ როგორიც ეკვაქსონი მოდი თასები შეგიკრა მომეცი არ გადაწე თუ როგორ ნერვიულობდი მოდი თასმა გაგეხა თუ ესე ფოკუს მოკუსი იყო ფოკუს მოკუსებია ფოკუს მოკუსი იყო თუ უბრალოდ გაგეხა ოჩა გოგო ეს რა მაგრაცებია თქვენ და შეგიძლია მის ხელწყვეტილს აიდან მოიყვანეთ არა
Ani, very fine. Zan magari. Redis naftara do shechi. Ai, shechi. Redis. Argi, ama midit gaprindit da meore kursi moprindit ise upro magari nomrit, kho? Ara magari gogoebi, khat. Kaiket, tvit. Paka paka. Peri Ananos da Pokus Mokus Nik Elenes 4 jadosnuri pia.